აუცილებელი არის დათვლა. საერთაშორის საფრთხავი კითხვა მოსულობის პერიოდში არ ამოკლდება, მაგრამ მამამოცნო შეიკავს თავი თუ მის მიზნად მოწესს და სტრესის მეია. ერთი ნატურალური წენების კლასიკური მუსიკას ეს მომკა ყველი ისე და ერთ-ერთი ბალანს. სად სადღაც წაიღე რენს ბოდიელ. რაღაც ჟურნალში ეწერა. ეს არის ჩვეულებრივი მარკეტინგული ხრი, რომელიც ნატურალური წენების ბიზნესმა დაკოკა ალკოჰოლური სასმელების ბიზნესის წინააღმდეგ. არ დაიჯერო არც ერთი სიტყვა. აი დიტოზე რო კაცი იყოს, ლამაზად საკოს, ის ან მართლა ურსულად არის, ან არა და უბრალოდ უსამართლოა. კარგი რა ირაკი რა. თემი ცხოვრება დიტო შენი ფისი უნდა იყოს, მაგრამ ჯობია აქედან შეიძლება. ან მაქსიმალურად ცდილობ.